Şevdivart, Şoblyur Plekhanoğlu. Birveli ve Sahre Lamazı'ya sedam. Dağ sayıtıp arkitekturu var, Zaren Lamazı Sahre bir. İki tapolu var, kino teatri apolu. Esari Plekhanoğlu'yuz az orbozda eksi. Zurara kar. Şenagora kar. Şenagora. E çön mezobeli akhali etuzul. Es esa sendro sarçorobda çön. Ay sorobda ge. Ajobia Plekhanoğlu. Plekhanoğlu'yuz hayri gatsoçxlebs. Aravis ar moçons da me moçons. Gağmelebs ar moçons Plekhanoğlu me moçons. Erti tsridan ak gavizarda. Bavşubaşı yamas vakatırdı. Kaç yönet, rokor söyledi de ekvatrı magari var. Esufru videoda meçhulemi. Ama bir de araperi ararsa bu, asaki, çimdi. Ararsa bu. Ne var, bir şey çağırırlı. Kimi reisörü, opili, mekanizatörü, hatvarı, suatçörü, akademiye davantörü. Ne var, çay sunduket, 80 mis. Როგორია? Кино დავიწყე გვიან პრინციპში, იმიტომ რომ ჯერ მექანიკური დავამთავრე, მერე სამხატვრო აკადემია, მერე გავხდი რეჟისორი. Უკვე ასაკში ვიყავი, 30 წელზე მეტის ვიყავი, რო წავედი სასწავლებლად. Მე მგონი რომ რაც უფრო მეტ ასაკში დაიწყებ кино მოვაწობას უფრო იცი რა გამოცდილება ძალიან ბევრს ნიშნავს და ჩემთვის ხომ შემთხვევაში სასარგებლო იყო. კინოსტუდიაში ვიყავი შტატში. Იქ პირველი ფილმი იყო სიყვარული ყველას უნდა, მერე იყო ჭიდაობას რა უნდა, მერე მე ვარ პერლეს ნათლია და მანამდე რულონი გადავიდე. Რო დაინგრა საბჭო კავშირი, ხო? ამას მიყვა კინოსტუდიაც და გადმოვიდი აქ ქართულ ტელეფილმში. Ეხლა ვარ ჩვენ საზოგადოებრივი მაუწყებელი. Ეს არის ჩემი სამონტაჟო. აქეთ მხარ ეს არის ტექნიკა, სადაც ვამონტაჟებ. Იქ არქივი მაქვს, 100 კასეტა მაქვს დაგროვილი და მე იქიდან უკვე ვიღებ თურმე თემასთან ახლოა, ის ყველა ყავს გადაღებული ცნობილი. აი ეს არც ერთ სახლია, აი სახლი ყოველ შემთხვევაში არ იყო ეს გაკვეხილი, რომ პოლიციასა და ტელევიზიას შუაშია. როგორც თელი თბილისი რა არის. Kaosit. Devamlı arkitektura, ez arari arkitektura. Ez arviz mera arin. Vitometes akademiye stavla. Dide terminologiya ki vitsi mera. Ama zvera persoeri da vera persoeri da akva. Ez ari mizan mimartuli damakhinjeba khalaki. Ama zvegar gamo asore. Mere arkitektura. Ara. Კონგურებზე პაიღუშებს საბუდარი გაუშლიათ, ბიჭოს შიგნით მონასტერის სასიცოცხლო ხმაურშია. ასე მეტი დოკუმენტური ფილმი მაქვს და ყოველი ფილმის წინ მე პატარა ბავშვი თუ აი მე რაღაც პანიკები რა არის, იმის არ მეშინია ტანკის და ამის ფილმის მეშინია. ვინახავს ეგეთი რა. ეს არის მეცნიერება, დოკუმენტური კინო. Ay Vahtang Mikelad'ı da uşot. Sonra Vahtang'tan muşavdım. Hatırat. Da or film zor. Oyun muşavı. İçem tüy. Spesial urat hımamakla montajı. Da ekle aması mitoma montajı. Kadri esen de gavides. Akroşe dikhar. Akunda gamma kudu. Krupni plani. Sredni plan. Da ise hımar odit. Bodi şuvihti. Mara no ise hımar odit. Hoda magram tant. Oy boda no ay ray dramaturgi ugan. Rato rogunda miyvides. Akamde de rogunda gadatmada. Ეს იერიქონის საყვირია ცნობილი. ძალიან დამაინტერესა ახლა გარდა მაგისა თვითონ იყო საინტერესო ძალიან პიროვნება განათლებული კაცი ყო არაჩოლო როჯახი და ევგენი მიქელაძე და თინა ორახელაშვილის შვილი იყო როგორია ვახტანგთან ძალიან დავინტერესდი. ხატული კინო კი მიყვარს, მაგრამ დოკუმენტური მიმაჩნია, რომ დღეს განსაკუთრებით არა მარტო საქართველოს, მთელ მსოფლიოში დოკუმენტური კინო არის უაღრესად აქტუალური და საჭირო. მოხედავ რა ხდება. Იღბლიანი ვარ
პროფესიაში და ეს ეს ამსიამონებს და ერთადერთი რაც არ მაქვს ეს არის ფინანს ფული მაგრამ აი გუთხრად გეტყვით ყველაზე მდიდარი კაცი ვარ რატო ისე აბსოლუტურად თავისუფალი ხარ ხელა რიგი არ მინახავს და ამომზე მე დავიწყე ფიქრი უკრაინაში რომ დაეც და ჩემთვის არის 92-93 გავიარე და იქვე ეს კი არა 56-ში ვიყავი ჩემ წინ ხალხი რომ დახოცეს ხო 9 მარტს ჩემ თან წინ დახოცეს კი ვიცოდით რომ ეს ავანტური ისეა ეს პუტინი მაგრამ ახლა ომს თუ დაიწყებდა თან უკრაინასთან ეხლა თან მესმის ის ქუჩებში აჰა კიევის ქუჩები სიცარიელე არავინ არ არის მე და ლექსო ვართ მარტო ქართველები კიევში სულიერ ხარდაჭერას უცხადეთ უკრაინელ ხალხს. ახლა ჩემ ასახში ადიქი წადი ცოტა ძნელია ჯერ ერთი. მე არაფერი ფინანსები მე არ მაქვს. აი ბუჩა რომ დავნახე ბუჩა. იქ უკვე აღარ დაფიქრებ მოვიდა თქვი მივდივარ. ად მიდიხარ როგორ მივდივარ სადა ქეში მივდივარ. ბილეთი ამიღო ერთმა მეგობარმა $300 მე და ჯიბეში მოკლეს. და წავედი უკრაინა. ჩავედით, ჯერ კიდე არავინ არ იყო, შემოსული ძალიან ცოტა ხალხი, სასტუმრები დაკეტილი და იქ ვიპოვეთ სასტუმრო, კიდე ჰოსტელივით იყო და ვიქნებ დავწექი, დავედი და დილას ავდექ და ღამეს უ ისინია განგაში. ვაი სერიოზულია, ეტყობა გლიჯანი. წავედით მოკლედ ბუჩაში და ქუჩაში ერთი ქალი მოვიდა და საქართველოს ხო მე ვთქვი დაიწყო რომ ქართველები და მოდი მითხარი ერთი ორი სიტყვა მე. Меня зовут Людмила, я из Бучи. И очень приятно, что вы граждане Грузии у нас поддерживаете. Это не передать. В самый трудный момент вот самое важное это поддержка. Бучаში ახალ ტრაგიკულ ამბავზე რომ ეს ქალი მაინც შენ გეფერება და შენ შენ გლოცავს, წარმოგიდგენი რა იმის მაგრა, რას იქ გააკეთეს? Вы с нами. Спасибо. Но мы как братья по несчастью. Да, безусловно. Спасибо огромное вам всем. ისე დამიჭირდა ამ ხალხის გადაღება, იმიტომ ეს ეგოისტური ხე მოვიდა, ის ქალი გადავიდა კაი ინტერვიუ, დანარჩენი ჩქარა ვიღებდი ფოტოებს. მაინც გადავიდე რა. მორიდების რომ მაინც ქონდა. წარმოგიდგენი რა, ინსტინქტურად ალბათ. მცხენოდა რომ უღებდი რა, ვიღებდი, მაგრამ მცხენოდა. ჩვენ ნახეთ ყველა ხო ის გამოწავედი რომ იმას არ თუნდა მეტაფორა პირდაპირ პირდაპირ სახეზია ფაშიზმზე ვარ ესე არ ვიცი მე ესე რომ მოხუც ხელები შეუკვა მოკლა და არ ვიცი გაგრაში აკეთებდნენ ამას იქ ჩვენ ქართველებს აი ესე ხოცავდნენ და რაღაც იგივე სცენარით მიმდინარეობს იმაში უკრაინა იგივე ოღონდ მასშტაბები არ იქ გაშმარდი თორე სცენარი თავი ეს პრიმიტივები არის. უბრალოდ ის ხდებოდა რომ ხალხი სოხუმიდან ხო მოუმზადებლად წამოვიდნენ აბსოლუტურად. ზოგმა ფეხსაცმლის ჩაცმა ვერ მოასწრო. და მანდა მაინც მაშინ წამოვიდა თოვლი ჭაპი უბედურებო, მაგრამ აქ თავი რა იყო, იცი? აქ გამოჩნდა ხალხის სული, სულიერი სიძლიერე. იქ მაგ კადში ერთი შემდეგ აღმოჩნდა რომ რეზოლუმიცია სოხუმელი ქალიშვილს დატირეს გაეყინა და მაგას ყავდა კიდე სამი ბიჭი საიდან რომელთაგან ერთი იყო ახალ დაბადებული და ის გაეყინა და ჩანთაში ჩადეს და იქ არ გარდაეცვალა იქ რო არ დაემარხათ ათრიეს ამ ჩანთით და როგორც იქნა ჭუბერამდე მოვიდნენ რა ხო და კოცონი დაანთეს საღამო იყო და ეს ჩანთა ცეცხლოვიდო გაცბა და გაცოცხლდა ეს ბავშვი წარმოგიდგენია და აი ეს მოძრაობა გადაირეს ხალ გასტა და ბავშვი ტირის აი ღმალი რა არის გადარჩა ანუ ბავშვიც კი მოერია გაიგე ამ ამ მე ამას ვაკავშირებ აი ეს არის სწორედ ფილმში თუ მოახერხეთ ამ ფილმში ჩემ ფილმში ეს გამომივიდა ხალხი ზალა დავანახე რა ერი ზალა თორე გესროვეს დაგხოცეს ესე რა მე შეიძლება მომკლა მაგრამ ვერ დამჩაგრო გაიგე ვეწამართო თავის ძლებას და ვერ დამონა ვერ დამამონე დოკუმენტალისტი უნდა გამოიხმაროს აბსოლუტურად ყველაფერს და უნდა იყოს
უნდა იყოს ეს სიმართლე, რა თავარია. Თუ მართალი არ ახარ და ობიექტური, ეს იმას ფასი ჩალის ფასიც არ აქვს. Ახლა მე შეჯერული მომოჩემ ჩვენ შვილიშვილებისთვის, ნუ შვილებისთვის რაც იყო მოგესწრებათ, მაგრამ პერიოდები იყო, როცა ეს მოსკოვში ცხოვრობდა სტალინთან და სტალინის გვერდი ცხოვრება არ იყო ადვილი, რა ძნელი იყო. ხანდახარო ჩამოდიოდა, მაშინ იყო ერთი ამბავი, ჩამოქონდა ყველასთვის რაღაცა. მე ბურთი ჩავმეტანა ერთხელ და გადმომიგდო იქ ვერაზე, ქუჩაში თამაშობდით თუ და ხტუნაობა რო დაიწყო ამ ბურთმა, ჩვენ გაოცებული ვიყო, ვერ მივხვდით რა არის, იმიტომ რომ ჩვენ თამაშობდით ავჭალური ერქვა, იმით თამაშობდით, ან ქვებით. აი მიშადან მოდიოდა ეს სიყვარული ხელოვნების. აი ეს იდეა თვითონა რა, საბჭო კავშირის დაენგრა და უნდა დაანგრეულიყო, უფრო ადრე უნდა დაანგრეულიყო და ცოტა ახალგაზრდა ვიქნებოდი და უფრო კარგად მოვერგებოდი ამ სიტუაციაზე. გვიან დაენგრა, 20 წლით ადრე დაანგრეულიყო და დავლოცული და რაღაცას გავაკეთებდი, რაც ქვეყნისთვის უფრო სასარგებლო იქნებოდა. არა, ბორა, ბორა. იმას რა ერქვა? Vilika, Vilika, Osi. Vilja, Zamira. Zamira garda iz... Osi, vaj, zato. Zorika. Aj, ak, sul. Aj, se, čveni mezoblevi, še moči. Aj, bibi skoro da ih koga. O, ika. Kad mo natrebi, deda čem zem ja da upravo aram narme natrebo mara. Ocneba, hoj se, ari, uazroba, droj iz kargova, i ocneba da ikavi. Tu nam egin da, adek ga akete. Ez kan kitkes, tkoj tvi zro rario, ez rajdi. Ну დაიბადებო, მზე ხო ამოდი და მერე ჩადის. მეცე დავიბადე და მერე წავალო, ხო მეცუნცო. იქ რაღაც სიაბანდები არ იქნება, მეცუნცო. გადავალ და იქაც კარგად ვიქნები. იქ უფრო კარგად ვიქნები, ქვეყანა დამხდებოდა.